და დღის სხვა ახალი ამბები აღმოჩნდა თუშეთში ზემო ომალოში საფრთხოს გორაზე წვიმამ უნიკალური ნივთები გამორიყა, მათ შორის ისეთი, რომელსაც ანალოგი არ აქვს. დავით ქაშიაშვილი გვამბობს კიდევ ერთი უნიკალური აღმოჩენის შესახებ. დავით, გისმენთ. სრულიად შემთხვევით ძლიერმა წვიმამ ზემო ომალოში სწორედ საფრთხოს გორაზე სრულიად შემთხვევით უნიკალური ნივთები გამორიყა. ზღვის დონიდან 2000 მეტრის სიმაღლეზე 2800 წლის წინანდელი ნივთები სრულიად შემთხვევით გამოჩნდა. მეცნიერები ამბობენ, რომ აღმოჩენა უნიკალურია, რადგან ნივთებს, რომლებიც იქ იმ გორაზე არის ნაპოვნი, ანალოგი ჯერჯერობით არქეოლოგიურ ისტორიაში არ აქვს. საკმაოდ დიდარი იყო ის სამაროვანი, რომელიც სავარაუდოდ აი ამ წვიმის დროს გამოჩნდა. იქ არის ქალის სამკაულები და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სამკაული, რომელსაც მეცნიერები ამბობენ, რომ ანალოგი არ აქვს არქეოლოგიურ ისტორიაში, არის დიადემა, რომელიც სავარაუდოდ იმდროინდელ დიდგვაროვან ქალბატონს ეკუთვნოდა. მე შეგახსენებთ, რომ ეს უჩვეულო აღმოჩენა ძლიერი წვიმის შედეგად მოხდა ზემო ალვანში და ამ დროისთვის მეცნიერები ზუსტად ცდილობენ დაადგინონ თუ რამდენი საუკუნე შეიძლება იყოს ნივთები. სავარაუდო ინფორმაციით კერძოდ ეს დიადემა, რომელზეც მეცნიერები საუბრობენ, რომ უნიკალურია, ეკუთვნის ძველი წელთაღრიცხვით მერვე საუკუნეს. შესაძლებელია, რომ მართლაც ეს ბავშვის დიადემა ყოფილიყო. აი თვითონ ფორმაც ისეთია, დახრილობა აქვს, რომ თავზე უნდა იდგას. ვფიქრობ, რომ ეს ხელები შუბლზე შემოდიოდა. ხო. შუბლზე შემოდიოდა და არ ვიცი, ასოციაციით შეიძლება ეს რაღაც ენერგეტიკული ველის ასოციაციასაც ქმნის ხელებით. აღმოჩნდა მეტად მნიშვნელოვანი ნივთები. ეს არის საკინძი, საყურის მსგავსი სამკაული და ორი იარაღი. ისინი მიეკუთვნებიან ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეებს. არქეოლოგიის თვალსაზრისით განუზომლად მნიშვნელოვანია თუშეთი. აქ აღმოჩენილი ნივთები სრულიად ახალ სხვა განსხვავებულ კულტურას განეკუთვნება საქართველოს ბარისგან. ზემო ომალოში იმ გორაზე, სადაც უნიკალური აღმოჩენა გაკეთდა, არასდროს არ მომხდარა არქეოლოგიური გათხრები, არ უმუშავიათ იქ არქეოლოგებს და ამიტომ სამეცნიერო წრეებში ფიქრობენ, რომ ზემო ომალოში საფრთხოს გორა საკმაოდ დიდ ისტორიას ინახავს.